ის რასაც ეკრანზე ხედავთ ერთი შეხედვით დიდი ზომის დრონს ჰგავს. სინამდვილეში ეს მსოფლიოში პირველი მფრინავი ავტომობილია. ორადგილიანი მფრინავი ავტო სახელად X2. მანქანას ფრენის დაწყებისთვის დიდი ადგილი არ სჭირდება და აფრენას ერთი კონკრეტული წერტილიდან ვერტიკალურად სიმაღლეზე ასვლით ახერხებს. ავტომობილის ფრენის შესაძლებლობას 8 პროპელერი უზრუნველყოფს, რომლებიც ორ-ორად კუთხეებშია დამაგრებული. საჯარო სატესტო აფრენისთვის ადგილი საგანგებოდ შეერჩა. მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ინოვაციური დუბაი X2-ის უპილოტო საცდელი ფრენა 90 წუთს გრძელდებოდა. ცდელობა წარმატებული გამოდგა და როგორც მისი მწარმოებლები ამბობენ, X2-ის შემდეგი თაობის მფრინავი მანქანებისთვის მნიშვნელოვანი ბაზა იქნება. ახლა კვლევით პროცესში ვართ და ნაბიჯ-ნაბიჯ მივყვებით საერთაშორისო ბაზრის მოთხოვნებს, რადგან XPeng-ი საერთაშორისო ბრენდია. საცდელად დუბაიში ვარჩიე, რადგან ის მსოფლიოში ყველაზე ინოვაციური ქალაქია. ელექტრონული სატრანსპორტო საშუალება ჩინური კომპანია XPeng-ის მიერაა წარმოებული. კომპანია ელექტრო თვითმფრინავის საერთაშორისო ბაზრებზე გაშვებაზეც მუშაობს. ავტომობილის ერთ-ერთი მთავარი მახასიათებელი ის არის, რომ მას ნახშირვადის გამონაბოლქვი არ აქვს და ჭკვიანი სისტემითაა აღჭურვილი, რომელიც ფრენას აკონტროლებს.